მოკლედ ყველაფერი არის განსაკუთრებული მნიშვნელოვანი, თუმცა 20 ოქტომბერი აღინიშნება 20 ოქტომბერს ავიამეთვალყურეთა საერთაშორისო დღე, მათზე არის სწორედ დამოკიდებული თითოეული ფრერის უსაფრთხოება და უფრო სპეციფიურად გავიგებთ თუ რა კონკრეტულ საქმიანობას ეს თქვა ეწევიან ეს ადამიანები, რა გამოწვევები არის ამ პროფესიაში, მეუღლოთ საბაშვილი არის ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით მეუღლოთ. მოგზანდი მეუღლოთ. გამარჯობათ. გილოცავთ დღევანდელ დღეს, აი სანამ ჩვენთან მოხვიდოდი, საინტერესოა, რამდენ თვითმფრინავს დაეხმარე, ესე იგი რომ მშვიდობიანად დასრულებულიყო. ნულს, იმიტომ რომ შეუულებაში ვარ. ისვენებ, ესე იგი დასვენებული. ხო, ნუ მოდი მაშინ ასე შეგეკითხები, დღის განმავლობაში რამდენ თვითმფრინავს ეხმარები, რათა მშვიდობიანად დასხდნენ ჩვენს აეროპორტებში. როგორც მოგეხსენება ბათუმი სეზონური ქალაქია და როგორც მთელი ქალაქი სეზონურად მუშაობს, აეროპორტშიც მუშაობას გარკვეულწილად სეზონურია. გადატვირთულია სეზონზე. საფრთხეში თავისთავად უფრო მეტი არის დღეში შეიძლება რაღაც იყო დღეები 40 თვითმფრინავამდე შეიძლება იყოს 40 თვითმფრინავი. კი. მეუღლო სპეციფიკაზე გითხარი, რას ნიშნავს ზოგადად ავიამეთვალყურე და რა კონკრეტულ ასე თქვა საქმიანობას ეწევით, ანუ რა შემდგომარეობს თქვენი პროფესია, უსაფრთხოების ნაწილი და შემდეგ. ხო, ეს კარგი შეკითხვა, იმიტომ რომ ზოგადად უჩინარი პროფესია. არ არის რაღაც ფილმები ავიამეთვალყურეებზე, ხალხმა დიდად არც იცის, რომ არსებობს ესეთი პროფესია. არის, თუმცა არის დისტოპიური და ყოველთვის რაღაც საშინელება ხდება და მთავარი პასუხისმგებლობა აკისრია ავიამეთვალყურეს, რომლის პატარა მცირე შეცდომასაც შეუძლია გამოიწვიოს ძალიან დიდი უბედურება და ამდენი ადამიანის ბედია დამოკიდებული თქვენზე და მოდი შენ ნიკოს კითხვას გავაგზავნებ, აი დისპეჩერია ის ხშირად გვესმის ხო, აი ამ პროფესიის რა განსხვავებაა თუ ერთი და იგივეა ავიამეთვალყურე და დისპეჩერი ზოგადად რო შეხართ ოთახში ვის რა მოვალეობა გაკისრიათ? ნუ ავიადისპეჩერი მე მგონი რომ ძველებური ტერმინია ეს ავიამეთვალყურე უფრო ასე ვთქვათ ქართული გრამატიკა. ერთი და იგივეა. არა დისპეჩერსაც ამბობენ სხვათა შორის. ანუ ერთი და იგივეა. იდეაში ერთი და იგივეა ხო ავიამეთვალყურე არის ასე ვთქვათ ჩამოყალიბებული ქართული ტერმინი და ზოგადად ეს ნიშნავს რომ ანუ ადამიანი რომელიც აკონტროლებს თვითმფრინავის მოძრაობას საჰაერო სივრცეში, ხო? ეს ხდება პილოტებთან კომუნიკაციით, მათთან ანუ მისთებების მიცემით, ასეთ ლამაზ სურათები სამუშაო პროცესი არ არის. პირიქით ბევრი ხო და პილოტებთან მუშაობა და მათთან კომუნიკაცია, მისთებების მიცემა და თავისთავად უსაფრთხოება არის და გარკვეული პროცედურები, რომლებსაც მივყვებით და მაგრამ დგება მომენტები, რომლებიც მოითხოვს გარკვეულ იმპროვიზაციას და სხვადასხვა პროცედურების მორგებას და როგორც აღნიშნეთ, საკმაოდ ისეთ პასუხისმგებლიანი არის და მუდმივი ჩართულობა და ყურადღება არის საჭირო. იმიტომ რომ აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, საკმაოდ მარტივი არის მუშაობა, აი ბევრ თვითმფრინავთან ერთად, იმიტომ რომ აი ეს რეჟიმში ხარ და აი ტემპს გრძნობ რაღაც მაგრამ ფორმაში ხარ. ხო, აი ერთი თვითმფრინავი როდესაც არის ადამიანისთვის რაღაც უფრო დამახასიათებელია, რაღაც მოდუნდესავი და აი მაშინაც კი საჭიროა მაქსიმალური ყურადღება. თუმცა განებისმიერი ფრენა რა თქმა უნდა არის დიდი ყოველფრენ მაგას ვამბობ, რომ აი 20 თვითმფრინავიც რო იყოს, ერთ თვითმფრინავსაც ისე ემსახურებდა ისეთივე ყურადღებით ხარ ჩართული, როგორც აი 20 და 30 იყოს, ხო? მე ვლუდა აი ამ პასუხისმგებლობაზე აუცილებლად ვისაუბრებთ 40 თვითმფრინავის და ამ ისე ავიახორმალდებში მსხდომი ადამიანების ბედი თუ როგორ არის ერთი ავიამეთვალყურის ხელში ამ შემთხვევაში შენ გულისხმობ, თუმცა მოდით მივიდეთ აი ამ პროფესიამდე. როდის გადაწყვიტე გამხდარიყავი ავიამეთვალყურე? ნუ ეს დამთხევა იყო ასე თქვათ კარგი მოვლენების, რომ ხო, იყო მე დავამთავრე უნივერსიტეტი და ჩემმა კარგმა მეგობრმა დავით ლომაძემ, რომელიც ხშირად იყო ამ სტუდიაში გეოპროფესია ყოფილს, მითხრა, რომ იყო ასეთი ვაკანსია და მე ინტერესი მქონდა პროფესიის მიმართ, იმიტომ რომ ბავშვობიდან მე მიყვარდა. პროფესიით სხვა ხარ? ვუთ თუ ავიამეთვალყურეობის? არა, მე უნივერსიტეტში ინჟინერიის ფაკულტეტი მაქვს დამთავრებული და მე აი აქ როდესაც დავიწყე უკვე მუშაობას, ასე ვთქვათ, პირველი ეტაპებს მოვიდოდი ფსიქოლოგიაზე ვსწავლობდი და შემდეგ უკვე პროცესში უკვე გადავერთე სრულად ავიამეთვალყურეთ, იმიტომ რომ სწავლა გავიარეთ ჩეხეთში, გავიარეთ ჩემი ნაკადი მაგ დროს ჩეხეთში იყო 6 თვე დაახლოებით, ნუ იქაც ინსტიტუტი არის, ჩვეულებრივად. 6 თვიანი კურსები საკმარისია? 6 თვიანი კურსი მოიცავს საწყის სწავლას. მერე თავისთავად არის თეორიული პრაქტიკა, მერე სამსახურეობრივი ადგილზე სწავლება ხდება უკვე ინსტრუქტორთან ერთად. ანუ სრული პროცესი დაახლოებით 2 წელი გრძელდება, ანუ წელიწად ნახევარი 2 წელი გრძელდება. თვითონ ანი გულისხმობს
ფაკულტეტი თუა მიმართულებით. უბრალოდ ტექნიკური მიმართულებით სწავლობ და შემდეგ გადამზადები ავიამიმართულებით, ხო? ესე გამოდის. ფაკულტეტი არის ჩეხეთში მე თვითონ კონკრეტულად ავიამეთვალყურებს და საქართველოს ავიაციო ინსტიტუტი არის, სადაც გარკვეულწილად ისწავლება ის ჩეხეთში ავიაციო ინსტიტუტი. ხო, ჩეხეთშიც არის და საქართველოშიც არის საშუალება იმისა, რომ ასე ვთქვათ, მისადაგებული პროფესია ისწავლო იგივე ავიაციო უნივერსიტეტში. მაგრამ ასე ვთქვათ, რომ კონკრეტულად ითხოვდა, ჩემ დროს მოსე იყო, რომ ითხოვდა მხოლოდ ატესტატს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ისწავლება. ეროვნულებს არა, სპეციფიკურია ხო რეალურად ესე იგი არ აბარებ ეროვნულ გამოცდებს და პირდაპირ სკოლას ამთავრებ და თუ სურვილი გაქვს ეუფლები და არსებობს ამის კურსები, ესე იგი საქართველოში. საინტერესო აბა რატო წახვედი ჩეხეთში? გარჩევებს მოიწევს. არა, ჩეხეთში იმ დროს ჩვენი გადამზადება ჩეხეთში ხდებოდა. საქართველოში არის კონკრეტულად ავიამეთვალყურეების სკოლა, ასე ვთქვათ, არ არის. ანუ კონკრეტულად ავიამეთვალყურეებისთვის იყო ჩეხეთში. ეს არის ერთ-ერთი შეიძლება ითქვას დაბრკოლება ამ სფეროში, რომ აი კონკრეტულად ამ მიმართულებით არ არსებობს სასწავლებელი? ისეთ რა მე არ ვიტყვი რომ კონკრეტულად დაბრკოლება არ აქვს საშუალება როცხოეთში არა ეს კომპანია როდესაც აგიყვან შემსახურში უკვე შემდეგ ხდება ეს პროცესები უკვე დაფინანსებულია ხო თავისთავად ამიტომ ყველას მოუწოდებ რომ ვისაც აქვს სურვილი თქვა ამ პროფესიას გაუყვეს როდესაც ვაკანსია ცხადდება ნებისმიერ მსურველს ვისაც ატესტატი აქვს შეუძლია თავისი CV გაგზავნოს და უკვე შემდეგ ხდება ეს ყველაფერი ანუ ეს არ არის ფინანსებთან არავის გავსთან დამოკიდებული ეს ყველაფერი კომპანიის ფარგლებში აი რასთან არის დაკავშირებული კარგად ცალე კითხვის დასმა ეს მაინტერესებს რომ აი ნებისმიერ მსურველს შეუძლია რეალურად თუ იქ არის გარკვეული ფილტრი აი ყველა სხვა ეხლა მე მაგალითად ისეთი გაფანტული ადამიანი მე თუ მომანდობენ მივხვდით იმ სევშება კარგად ვიცოდე თეორია არა ხო იქ რაღაცა როგორ გადიხართ ამ ფილტრს სანამ აგიყვანენ უკვე და კოშკურაში დაგსვამენ კი ნებისმიერ სრულწლოვან მსურველს შეუძლია CV-ს გაგზავნა და ასე ვთქვათ ვაკანსიაზე პასუხი, მაგრამ თავისთავად შემდეგ არის სამეტაპიანი დაახლოებით, რამოდენიმე ეტაპიანი ფილტრი არის, მოწმდება IQ ტესტს ვეძახით, მაგრამ სინამდვილეში ამოწმებს პრაქტიკულ უნარებს, როგორ შეუძლია ადამიანს მორგება სიტუაციებზე, კუთხეების დათვლა, ესეთი რაღაც მსგავსია. ინგლისური ენა თავისთავად ეს ანუ სერიოზულად ტერმინების სპეციფიკურია. ტერმინებზე ნაკლებად, იმიტომ რომ ტერმინებს მე ვსწავლობ, უფრო აი ინგლისური როგორ ესმის ადამიანს, როგორ შეუძლია, ასე ვთქვათ, თავისუფალი აზროვნება ინგლისურ ენაზე. ესეთი მსგავსი. იმიტომ რომ მაგალითად ეს სალაპარაკო ერთია, მაგრამ აი სამსახურეობრივად როგორ მოერგები უცებ, აი ეს ხალხთან ძალიან სწრაფი უნდა იყოს. და შემდეგ ბოლო ეტაპი არის, გასაუბრება არის, უკვე სერიოზული და იქ მოწმდება ძირითადად როგორ ადამიანი აი იმიტომ რომ მივხვდით იმისა რომ სამეთვალყურო კოშკურაში ძირითადად მარტო ხარ ან საკუთარ ასისტენტთან მუშაობ პლანერს ვეძახით მაინც დამოკიდებულია იმ ბევრ სამსახურთან გაკურთიერთობა და ანუ რაღაც team player ან როგორც ვიცი ფსიქოლოგიას მოწმდება უმაღლეს დონეზე კი მოწმდება ჩვენ გავდივართ ყოველ 2 წელიწადს უკვე სამედიცინო შემოწმება სადაც ჯანმრთელობის მდგომარეობა ფსიქოლოგიური მდგომარეობა ეს ყველაფერი ყოველ წელიწადს ყოველ 2 წელიწადს აი ესეთი შეკითხვა მინდა დაგისვა მე ვუყო 40 ხომალდი ახსენე რომელსაც თქვა ზაფხულის განმავლობაში შესაძლოა ერთ დღეში მოესახურო ხო 40 ხომალდში მინიმუმ 200 მგზავრი იმყოფება ხო ჯამში რომ დავთვალე 40 ხომალდში 8000 ადამიანზე ავედი გამოდის რომ ერთ დღეში შენზეა დამოკიდებული 8000 ადამიანის ბედი აი რა გზნობაა ეს ამის შესახებ ნუ დამძაბეთ ხო არ უღრმავდები ხო ესეც არის მე ვფიქრობ ასე არ უნდა ჩაუღრმავდე ამას და რეალურად ესეა არა რეალურად ესეა თავისთავად ახლა რეალისტები უნდა ვიყოთ როგორ აიცით აი სამსახურია რა ანუ ჩემთვის არის ხომალდის ანუ მე პროცედურები მაქვს მე ის მაქვს ანუ ნასწავლია სხვა ფერდა როდესაც ნასწავლი გაქვს და მithmetet ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ გულმოდგინედ სწავლას გავდივართ და არავინ არ დაიშვება სამუშაოდ ვინც რაღაც მაინც ნაკლი აქვს ხო იზარმაცებს რაღაცა ნაკლია ხო ანუ როდესაც იცი ეს ყველაფერი და როდესაც პროცედურები იცი ანუ აი ჰუმანიზმის არარსებობა ადამიანში შეიძლება ნაკლად ჩაითვალოს ამ შემთხვევაში აი თქვენ როგორც აღნიშნეთ რომ ხშირ შემთხვევაში არ უხმობებით თუნდაც იმას რომ 8000 ადამიანის ჰუმანიზმის არარსებობა რატო არის ეგეცო შედეხა რომ საუბრები მაყურებელს სულ იმაზე დარდობ რომ აი ხა 8000 ადამიანი მიყურებს და ნეტარას ფიქრებსო არა თუმცა 8000 ადამიანი ჩემს პასუხისმგებლობაზე არ არის სიცოცხლე ხო და ცივი გონებით ჯობი არის ერთ ნებაზია დამოკიდებული ბოლო შემთხვევაში
ახსენდება, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა გასულ წელს, როდესაც ორი თვითმფრინავი ერთმანეთს შეეჯახა, ერთი ვერტმფრენი და მეორე თვითმფრენი, და ფატალურად დასრულდა ეს შემთხვევა. მაინტერესებს მსგავსი პრაქტიკები თუ არსებობს, თქვათ, ამ ასეთ მაგალითებზე თუ სწავლობენ ესე იგი მეთვალყურეები და შენ რომელ შემთხვევას გაიხსენებ, თქვათ, როდესაც ახლოს იყო მსგავსი შემთხვევა საქართველოში მაგალითად. თუ არის მსგავსი სწავლებები საინტერესოა. მომხდარ შემთხვევებთან დაკავშირებით. თუ რატომ ხდება, რატო უშვებს შეცდომას ავიამეთვალყურე, რის გამო ხდება ისე, რომ ვთქვათ, და რა არის ხშირი ალბათ ორი თვითმფრინავი ერთმანეთს ეჯახება, ხო? ხშირად მე ასევე თვალყურს ვადევნებდი, როდესაც ამ თემას ვამზადებდი, რომ აი ერთი თვითმფრინავი ჩდება, მეორე ფრინდება და რაღაც წამის მიასებებშია სხვაობა, ხო? აქ თავიდან ბოლომდე ავიამეთვალყურის ოსტატობაზეა დამოკიდებული ამ ადამიანების სიცოცხლე. დიახ, მასე არის და ავიაცია და ნავიგაციაც შესაბამისად მუშაობს. ასეთ პრინციპი ქვია შვეიცარიული ყველის პრინციპი, როდესაც აი შვეიცარიული ყველი რო დაუჭირდა წარმოვიდგინოთ, ხვრელები აქვს, ხო, მაგრამ ასე შეცდომა თქვა ერთ ხვერში თუ გადის, მერე შემდეგ ხვრელი აღარ არის. ანუ რამოდენიმე ეტაპი არის, რომელიც გიცავს ერთი მოვლენისგან, რომ თქვა არ განმეორდეს. ანუ რაღაცა თუ ასე თქვა პროცედურაში ხვრელი აღმოჩნდა, არის მეორე პროცედურა, რომელიც ამ ხვრელის აღმოფხრის, ანუ დაბრკოლების საშუალებას იძლევა. და ეს აი ესეთი რაღაცები, როდესაც ხდება, ესე იგი რამოდენიმე, ასე ვთქვათ, დაცვის ფენა გაიარა იმ შეცდომამ, რომ ეს მომხდარიყო. და თავისთავად ყოველთვის არის ადამიანური ფაქტორი, როგორც, ჰუმანიზმი ვახსენეთ, ხო, ყველა ადამიანია. როგორც პილოტს შეიძლება შეეშალოს, ისე მეთვალყურესაც შეიძლება რაღაცა შეეშალოს, მაგრამ ავიაციაც და ნავიგაციაც აი ესეთ პრინციპებზე აგებულის და თქვენ როგორც აღნიშნეთ, თუ არის აი ესეთი სიტუაციების დროს რაღაცა პირობები, არის რა თქმა უნდა, ჩვენ აი ამ ხელა წიგნი არის და ახლოები, სადაც აღწერილი არის როგორ უნდა ვიმოქმედოთ, როდესაც რაღაცა არასწორად წავა. თავისთავად ჩვენ ყოველთვის იმედი გვაქვს, რომ არაფერი არ მოხდება, მაგრამ ყოველთვის ვემზადები და გადამზადებებიც არის, იმიტომ რომ პრაქტიკაში ჩვენ არ ხვდებით ხო ამ სიტუაციებს და პერიოდულად გადამზადებებიც არის, სადაც გავდივართ თავიდან ამ პროცედურებს და ასე ვთქვათ, ნებისმიერი რაღაცისთვის ამასაც ალბათ კომპანია უზრუნველყოფს. კი, თავისთავად. აი მე ვუწევ, იმიტომ რომ კომპანიის ინტელექტები და ვკითხებ, რომ რაც უფრო მეტად ვითარდება ტექნოლოგიები, ბუნებრივია იმ შეცდომების ალბათობაც ნაკლებია, ხო, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით და ამ წიგნის რელევანტურობაც ალბათ და აქტუალურობაც შესაძლოა ikლებდეს, იმიტომ რომ ტექნოლოგიები ვითარდება. თუმცა რამდენად შეუძლია მას ჩაანაცვლოს თქვენი პროფესია საინტერესოა, აი ამ რისკს თუ ხედავთ? ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით, ხო, ბევრი, ასე ვთქვათ, დისკუსია არის ამ თემაზე და რა პროფესიები შეიძლება ჩაანაცვლოს, რა შეიძლება ჩაანაცვლოს. ავიაციას და ნავიგაციას უდესაც ეხება, ჯერ მე მგონი არის ხალხში არის ეს ნდობის ელემენტი, აი პრაქტიკულად რაღაც მომენტში ხო იქნება ხო აი ეს უპილოტო თვითმფრინავები ამ მსგავს რაღაც, მაგრამ ხალხი რამდენად მიიღებს ამას, რომ აი კაბინაში მაგალითად არ არის ადამიანი, ხო? იგივე ალბათ მეთვალყურეზე კი არის ძალიან დიდი ნაწილი ალბათ პროცედურების, რასაც ხელოვნურ ინტელექტს შეუძლია გაკეთება, იმიტომ რომ აი ყველაფერი გაწერილია და სადაც პიკასოს ნახატების აღდგენა შეუძლია, ესეც მე მგონი. აი შეიძლება უფრო მეტი სიზუსტითაც ვიდრე შეიძლება. მაგრამ ალბათ ხო აი ეს მაგრამ მაინტერესებს ის ადამიანი რას შვება, ისეც რასაც ვერ იზამს ვერასდროს ხელოვნური ინტელექტი. აი როგორც მე აღნიშნე, რომ აი ჩვენ პროცედურები გვაქვს, რომ აი მილიონი შემთხვევიდან ერთი მაინც თუ რაღაც შეცდომა შეიძლება მოხდეს, იმასაც ვითვალისწინებთ, რომ რაღაცა არ მოხდეს, ხო? იმიტომ რომ ისიც ადამიანის სიცოცხლეა და ყველა ნებისმიერ ერთი ადამიანის სიცოცხლეზე ღირს, რომ აი მილიონები ჩაიყაროს, რომ ყველაფერი დაცულია, ხო? და ხელოვნური ინტელექტის შემთხვევითაც ისიც კომპიუტერია, ხო? ანუ ნებისმიერი როგორც ტექნიკა არის, ხო? და თავისთავად როგორც ახლა კოშკურაში ყოველთვის არის მეთვალყურე, ჩემი აზრით ხელოვნური ინტელექტის შემთხვევაში ზედამხედველი მეთვალყურე, ანუ ადამიანი რომელიც უყურებს ამ პროცესს, მაინც იქნება. თუმცა სამედიცინო მიმართულებით რო ჩაუღმავდით თუნდაც ხელოვნურ ინტელექტს რაღაც მეტი შესაძლებლობა აქვს, რომ თუნდაც ოპერაციული ნაწილი უფრო მეტი სიზუსტის გააკეთოს, ვიდრე შეიძლება ქირურგმა და ამ კუთხით ეს გვაქვს წარმატებები. ახლა ჩვენ უფრო ზოგადად ფილოსოფიურ თემას გადავდივართ, რომ ხელოვნური ინტელექტი არის იმიტაცია, ხო, ყოველთვის, ანუ ხელოვნური ინტელექტი არ ქმნის რაღაცას, ხო და არის სიტუაციები, მეც ყოფილ ვარ სამართლოს, სადაც მომიწია ჩემით რაღაცის შექმნა, ხო, ან პროცედურა ხომ არ ვიბრალებ რომ რაღაც ახალი და გენიალური მოვიფიქრე, მაგრამ არის მომენტები, როდესაც ადამიანური ფაქტორებიდან გამომდინარე რაღაცის გაკეთებას და მაგიტომ მე ვფიქრობ, რომ ჯერ რაც ახლა გვაქვს ჩვენ ხელოვნური ინტელექტის
ჯერ ყოველ თუმცა ალბათ პროფესიაში გარკვეულწილად ტექნოლოგიურმა წარმატებამ გამოიწვია ის რომ რაღაც ნაწილში გეხმარებათ, ხო? კი, არა, საინტერესო ამავდროულად რა გამოწვევები არსებობს დღეს თქვენს პროფესიაში, ნუ გარდა იმისა, რომ შეიძლება ძალიან მალე ხელოვნურმა ინტელექტმა ჩაგვანაცვლოს. სიმართლე გითხრათ, ზოგადად ევროპის პრობლემა არის ცოტა, რომ კადრების ნაკლებობა. ამერიკაშიც ყოფილა ეგ პრობლემა. ხო, კადრების ნაკლებობა. ამერიკაში ახლა სტანდარტების დაწიეს მიღებით. აი, როგორც თქვენ ამბობდით, ეს აბრალებენ ერთ მხრივ ამ ავიამეთვალყურების შეცდომის და ავიაციაში შეცდომები რაც ხდება სტანდარტების დაწევას, იმიტომ რომ ამერიკელებს თავის საქმეები აქვთ, რომ კვოტების გაზრდა უნდათ, იქ ახალი პერსონალი უნდათ და ახალი რეისები, ახალი ისეთი დეფიციტი იყო კადრების, რომ კრიტერიუმები შეამსუბუქეს. ამერიკაში იყო ეს ისტორია. რამდენად დაკავშირებული ეს ალბათ შეიძლება რაღაც კონსპირაციული თეორია, მაგრამ ხო. მე მქონდა შემთხვევა, მაგალითად, როდესაც თვითმფრინავი ვერ დაჭდა, ეს მოხდა სტამბოლის აეროპორტში, როდესაც ესე იგი თვითმფრინავმა ორჯერ სადამნა აეროდრომში დაშვება, თუმცა უშედეგოდ და წავიდა წრეზე. Go around, ეგრეთ წოდებული ინგლისურ ტერმინს, საერთაშორისო ტერმინს ვიხმარ, აი მე ხშირად მესმის ბათუმისაზე რამდენიმე თვითმფრინავი, რომელიც წრეებს ესე იგი ხაზავს ხოლმე და შემდეგ ნიუსიც იდება ხოლმე, რომ თვითმფრინავი მესამე მცდელობაზე დაჭდა ბათუმის აეროპორტში. ეს უკავშირდება ჩვენს ლანდშაფტს, საინტერესოა ამინც ვიცი რომ სუქარია ხოლმე თქვათ ჩვენს აეროპორტში. ეს ერთიორად ალბათ ართულებს ხო ავია მეთვალყურის საქმეს. ამ დროს თქვენი და პილოტის კომუნიკაცია როგორია? მოგვიყევით ამ დეტალებზე საინტერესოა. პირველ რიგში პლატფორმას გამოვიყენებ და მაყურებელს ყველას ვეუბნები. თვითმფრინავი რომ მეორე წრეზე მიდის, არაფერი საშიში ამაში არ არის. საერთოდ არაფერი ამაში საშიში არ არის. არ უნდა უფალოდმა დაგვიფაროს და ისეთი კომენტარების დაწერა და აი შიში და პანიკა ეს არ არის არანაირი. თვითმფრინავი რომ მეორე წრეზე მიდის, აი როგორ არის, ფორმასაც არ ვავსებ, რომ რამე მოხდა. ანუ სუჩვეულებრივი ამბავი არის, არაფერი განსაკუთრებული ამაში არ და როგორც თქვენ აღნიშნეთ, სხვათა შორის ლანდშაფტი თამაშობს გარკვეულ როლს, იმიტომ რომ ბათუმის აეროპორტი იცით ხარ სადაც არის, ხო, ერთი მხრიდან მთები აქვს, ხო? და ის არის რომ მაგალითად როდესაც მთები არაა და აეროპორტი ასე ვთქვათ ცარიელ სივრცეშია, საშუალება არის ორივე დასაფრენი ზოლის გამოყენება. ანუ მეორე მხრიდან აფრენა დაჯდომა შეგვიძლია. ბათუმში ამის საშუალება არ არის და მაგიტომ როდესაც ქარი არის ზღვის მხრიდან, ჩვენ ვერ ვცვლით გასაგები. დაფრენის ვალს და მაგიტომ არის რომ თუ ქარი არის და პილოტი არ არის დარწმუნებული რომ უსაფრთხოებას დაიცავს ბოლომდე, თავისთავად გადაწყვეტილებას იღებს რომ არ დაჭდეს და ეს ისე კიდევ ვამბობ რომ ამაში საშიში აფერი არ არის, პილოტ პირიქით კარგია რომ მეორე წრეზე წავიდა. ხო, არა, ადამიანები რა თქმა უნდა. ხო, თავისთავად ადამიანები ყველა ვარიანტში თავის გარკვეულშიც არის დაკავშირებული. არის, არა, მე მესმის თავისთავად, იმიტომ რომ ახლა თავისთავად აფრენა, მით უმეტეს ადამიანში ეს რამდენი ხანია ფრენა დავიწყო 100 წელს არა ხო წესიერად ხო ანუ არ არის გამჯდარი ჩვენში ეს ფრენისისა და თავისთავად შიში არის მესმის მაგრამ ნუ ხო თუმცა ამაში საშიში არაფერი არა თუ თვითმფრინავი წავა შემდეგ და კომუნიკაციაზე როგორც მითხარით სხვათა შორის ეს არის ელემენტი როდესაც ჩემი მთავარი პრეროგატივა კოშკურაზე არის მე მივაწოდო ინფორმაცია გადაწყვეტილებას თვითმფრინავის უსაფრთხოებაზე იღებს პილოტი. თუმცა თქვენ ფსიქოლოგის როლიც გეკისრება თავისთავად არის რომ მითია თუ რეალობა ის რომ თვითმფრინავი არის ყველაზე უსაფრთხო ტრანსპორტი. სტატისტიკურად რეალობაა. იმიტომ რომ იმდენი თვითმფრინავი დაფრინავს და იმდენად შემთხვევითია, იმდენად მცირეა ავტომანქანასთან შედარებით. ავტომანქანასთან შედარებით იმდენად მცირეა ავიაკატასტროფაში მოხვედრის საშუალება თავისთავად სტატისტიკურად რეალობა. მაგრამ თავისთავად აქ ემატება დამატებით ელემენტი, რომ იმდენად ბევრი რაოდენობა ახალხის თვითმფრინავზე, რომ შესაძაც ამის ამბავი ვრცელდება, თავისთავად უფრო შიშის მოღრელია, ვიდრე როდესაც გვესმის, რომ მანქანა ერთ ადამიანს დაეჯახო. თორე მანქანები გაცილებით უფრო მეტ ხალხს, გაცილებით უფრო მეტ ადამიანს ზიანს აყენებენ, ვიდრე თვითმფრინავები, ხო? და მე უცებ უნდა კითხო ეს პირადი შეკითხვა, თქვი რომ პროფესიით რა ვარო რა თქვი რა დავამთავრეო თავისთავად ინჟინერი ავიამეთვალყურეობას დაეუფლე ამას გარდა არის რეჟისორი მე ვუდი და ჩვენი სტუმარი იყო ერთხელ უკვე ამ ამპლუაში როგორც რეჟისორი და გადაცემა თეთრი კვადრატის სტუმარიც იყო აი როგორ უთავსებ ერთმანეთს საინტერესო იმიტომ რომ ხა ავიამეთვალყურეობა და რეჟისურა აბსოლუტურად განსხვავდება ემოციურადაც ერთმანეთისგან ანუ რაღაც ორი ადამიანია შენში თუ რა ხდება მოგვიყევ. ის ყოფას ვერ ხედავს საინტერესო მითი. ხო,
არა, თავისთავად სხვადასხვა არის უნარები, რაც ავიამეთვალყურებიდან გამომადგა რეჟისურაში. იგივე მაგალითად ღამის ცვლები სამსახურში საკმაოდ რთული არის და მიწევს, ანუ ეს გამომუშავო უნარი, რომ ღამე ყურადღებით იმუშავე და გადაღების მოედანზე, როდესაც ღამე გადაღება, მთელი გუნდი, როდესაც დაღლობისგან დამჯდარია, მე ვარ მარტო. შევერეთ ბიჭებო. სცენარებსაც თავისთავად მე ფილმების მონტაჟი და რაღაცა შესვენებებზე სამსახურიდან ჩვეულებრივად კეთდება. ეს დაკავშირებულია სხვა მომენტთან, რომ ავიამეთვალყურის პროფესია ზოგადად ეს რეგლამენტი არის თვითონ ევროპიდანაც, რომ მეთვალყური უნდა იყოს დასვენებული. ანუ საკმაოდ მობიერი გრაფიკია, იმასთან შედარებით, რომ ჩვენ ახლა დღის ცვლები და ღამის ცვლები და რაღაცა მობიერი გრაფიკია, შვებულების დღეებით საკმაოდ არის წელიწადში, რომ ავიამეთვალყური არ უნდა იყოს დაწვირთული, ანუ როდესაც მე ვიწყებ და ნებისმიერი ავიამეთვალყური იწყებს მუშაობას, უნდა იყოს დასვენებული, არ უნდა იყოს სტრესულ მდგომარეობაში და ამისათვის იქმნება ყველა პირობა, რომ ავიამეთვალყური მაქსიმალურად ფოკუსირებული იყოს თავისთავად იმ მუშაობაზე. დღეს კოლეგებთან ერთად აპირებ თუ არა აღნიშნო დღევანდელი დღე? კოლეგებთან არა მეშვეულებაში ვარ სამსახურში. რას ეთქოდი მეულოდი იმ ბავშვებს, რომლებიც ახლა ჩვენს გადაცემას თვალყურს ადევნებენ და გულში სურთ მომავალში გახდნენ ავიაციის სფეროს წარმომადგენლები და თუნდაც ავიამეთვალყურეები. ისწავლეთ ინგლისური ენა, პირველი და აუცილებელი. შემდეგ თავისთავად რაღაც კონკრეტულს ვერ ვიტყვი, რომ აი რაღაც თვითმფრინავები ისწავლეთ და რაღაცა ზოგადად ცნობის მოყვარეობა მე მგონი ნებისმიერი ადამიანისათვის კარგია და ხო ანუ არ იცის ბევრმა ეს პროფესია და უბრალოდ რომ შეხედო და თქო დაგუგლო რას ნიშნავს ეს და მე მგონი საინტერესოა, საკმაოდ საინტერესო არის. უმეტეს კადრების დეფიციტია და კადრების დეფიციტი ამით უმეტეს მე ახლა სამსახურის ინსტრუქტორი ვარ, მოდით გასწავლით. მაგრამ თუ ახლა ბავშვები არიან იქ მაგენ ხანში არ ვიცი. ხო, და თავისთავად კოლეგები ახსენეთ და ნუ თავისთავად ჩემ ყველა კოლეგას ვულოცავ პროფესიულ დღეს. ბევრი არ ვართ საქართველოში 120-მდეა მგონი. ასოციაცია მეთვალყურე. ხო, დაახლოებით სუსტი ციფრები არის, იმიტომ რომ დაბალი ციფრია. ხო, ეს ამაზე უნდა ვისაუბროთ ხოლმე ამ სტატისტიკაზე, სად არის კადრების დეფიციტი, სად პირიქით არის ზედოზირება კადრების, ხო? ხო, რაღაც მომენტში ხა როცა ადამიანი აბარებს იურიდიულზე, სადაც არის კოლოსალური რაოდენობის კონკურენცია არის კოლოსალური. აბარებ და რაღაც მომენტში შეიძლება უბრალოდ ვერ დასაქმდე, იმიტომ რომ არ არის ამდენი თავისუფალი ადგილი, ხო, იურისტებისთვის, იმისთვის რომ დასაქმდეს სამაგიეროდ ვეძებთ ავიამეთვალყურებს. ვეძებთ ავიამეთვალყურებს, მართლაც, იმიტომ რომ გაითვალისწინეთ აბიტურიენტებმა და თან ასპონსორებს და აფინანსებს განათლებას თავად კომპანია. ესეც დამატებით ბენეფიტია. კი, პლუს საინტერესო საქმეა, რომელზეც უკვე მეულმა გვესაუბრა და რამდენად შეიძლება იყოს, რომ მთავარი ძირითადი ეს ვთქვათ პროფესია დაირჩიოს ადამიანმა და რა უპირატესობა აქვს სხვა პროფესიებთან შედარებით? და ხელფასიც გვაინტერესებს. ყოველს საინტერესო. როგორც აღვნიშნე, როდესაც მეთვალყურე თავისუფალი უნდა იყოს სტრასისგან, ეს თავისთავად ეხება ფინანსურ მდგომარეობას და ევროპისგანაც რეგლამენტი არის და ჩვენი კომპანიაც უზრუნველყოფს, რომ ასე ვთქვათ, ყოფაცხოვრება ადამიანს კონდეს თავისუფალი სტრატეგიისგან, იგივე ფინანსური პრობლემებისგან და ხელფასით სათანადო არის, რომ ეს ხელშეწყობილი იყოს. და რაც შეეხება პროფესიის უპირატესობას, იგივეს აღვნიშნავდი, რომ საკმაოდ საინტერესო პროფესია, რომელიც ვითარდება, არის ბევრი საშუალებები. მე მაგალითად ახლა უკვე ინსტრუქტორი ვარ, ანუ 10 წელია დაახლოებით მუშაობ. 10 წელი სრულდება ოქტომბერში, რაც უკვე ამ კომპანიაში მუშაობ. უკვე ინსტრუქტორი ვარ, უკვე ახალ თაობას ვზდიან. თქვენ ახლა თავისუფლად შეგიძლიათ კონკრეტულად ეს კომპანია ხა არ დავასახელებ, სოფლიოს ბევრ აეროპორტში ოპერირებს. შესაძლოა მომავალში სხვა ქვეყანაში გადაგიყვანოთ, ხო? ამის შესაძლოა როტაციის პრინციპით, ამის შესაძლოა სხვა არსებობს, ხო ვთქვათ. რახან კომპანიაა, ხო, კერძო კომპანია. საქართველოში საქაერო ნავიგაცია ეს კერძო კომპანია, რომელიც კონკრეტულად საქართველოში ოპერირებს, მაგრამ კი, ავიამეთვალყურეები. ტავ-ჯორჯიას გულისხმობთ, აეროპორტი. ტავ-ჯორჯია, არა, ეს უნდა გავმიჯნოთ, ტავ-ჯორჯია არის აეროპორტის მომსახურება. საქაერო ნავიგაციის სფერო უკვე სხვა არის. ანუ ეს გამიჯნული არის. ეს ქართული კომპანიაა. საქაერო ნავიგაცია ქართული კომპანია არის, რომელიც ამ ყველაფერს ოპერირებს. ტავ-ჯორჯია არის თურქული კომპანია, რომელიც აეროპორტებს ემსახურება. რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ემსახურება. და ეს იგულისხმება შესაძლოა სხვა ლოკაციაზე. ხო, არა, ჩვენ ასე ვთქვათ, გადაკვეთა გვაქვს მხოლოდ იმაში, რომ შეთანხმება გვაქვს და მუშაობთ. მე ვინაიდან ვთქვით, რომ სტრესისგან განთავისუფლება არის მნიშვნელოვანი პროცესი თქვენ პროფესიაში, აი საინტერესო ფინანსური ნაწილის გარდა
და სტრესს როგორ უმკლავდებით, აი სხვა სტრესს მაგალითად და რა არის ალბათ ის მნიშვნელოვანი თვისება თუ რაღაცა უნარი, რითაც თქვენს პროფესიაში მნიშვნელოვანია, რომ როგორ გავუმკლავდეთ სტრესს და როგორ ახერხება ამას. ხო. კარგი შეკითხვაა და სხვადასხვა არის ჩვენ გავდივართ ამ კურსებს human resources-ში, ანუ ამ ადამიანურ ფაქტორებს, სადაც ნათლად გვიხსნიან, აი როგორც უნდა დაიძინო, მაგასაც გვასწავლენ, აი ცვლამდე როგორ უნდა ძილი მოაწესრიგო. რამდენი ხანია ძილი საჭირო? ძილი ჩვეულებრივად საჭირო როგორც 8 საათი არის ჯანსაღი ძილი, ხო, მაგრამ იქ ცვლამდე თავის, მაგრამ ახაც ახლა ადამიანები ვართ ყველა და ინდივიდუალურია ყველას, ვინ როგორ განიცდის. ანუ მე მაქვს ჩემი მეთოდები, როგორ უნდა თუნდაც ისიც რომ აი მაგალითად როგორც აღნიშნეთ იქ რეჟისორ რაღაცა ეს ჩემი აუთლეტია, ასე ვთქვათ, ენერგიის რო აი მე მას უყადებს რომ მაქსიმალურად ვიხარჯები ენერგიას ვხარჯავ რაღაცეებში, თუნდაც დარბაზში ვარჯიში იქნება, კინოწარმოება იქნება, რაღაც ეგეთები. არის ხალხი, რომელიც უბრალოდ უყვარს სოფელში წასვლა და წყნარ გარემოში ყოფნა შვებულებებზე იგება. მე ძალიან არ მიყვარს. ყველა უნდა იპოვოს თავისი. ყველა უნდა იპოვოს თავისი კარტოფლის მეთოდი და სხვა. ვიღაცისთვის მედიტაცია არის პირიქით, ხო? აი, გადაცემის შემდეგ ნაწილში ზუსტად ხო, აი, სქესთებაზე სეგვეგავაკეთ. როგორი მაგავაკეთ. სხვადასხვა ფსიქოლოგია განკარგავს ყველა სფეროსა და ასპექტს. ერთი შემთხვევა მახსენდება, როდესაც ჯერმან ვინგსის პილოტმა გადაწყვიტა ჩაეკეტა საკუთარი კარები, კაბინის კარები და თვითმფრინავი ესე იგი დასწია ძალიან მინიმალურ ზღვარზე სახიფათო ზონაში. მის ესე იგი გამოფხიზლებას ესე რომ თქვა ცდილობდა მთელი ეკიპაჟი. რატო ქნა ეს? შემდეგ როგორც აღმოჩნდა სამწუხაროდ ეს შემთხვევა ფატალური შედეგი დასრულდა. მთელი ეკიპაჟი დაიღუპა. ალპებს შეასხდა ეს თვითმფრინავი და შემდეგ შავი ყუთი როცა გაახსნეს აღმოჩნდა რომ ძალიან მშვიდად და ღრმად სუნთქავდა ჯერმან ვინგსის პილოტი ბოლო მომენტამდე. როგორც აღმოჩნდა, მას ფსიქოლოგიური პრობლემები ჰქონდა ბოლო მომენტში. და რა ტესტირებას გადიხართ, ანუ შეიძლება მოხდეს რაღაც გაცდენაც ამ ტესტირებაში. ფსიქოლოგიურ მდგომარეობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, როგორც ავიაპილოტების, ასევე ავიამეთვალყურეების, ხო? გილოცავ დღევანდელ დღეს კიდევ ერთხელ მეულუთ საბაშვილი გახდათ ჩვენი სტუმარი ავიამეთვალყურის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით.